Proiectis, Sakartveloshi dziritadi tavisuplebebisa da adamianis uplebebis shesakheb diskusia parklebshi, gamokhatvis tavisuplebis shesakheb gorshi diskusiebis tsikli daiqo shekhvedraze dastrebenebis mier msurvels sheozlia. Proiekts adamianis uplebata tsentri Evrokavshirisa da adamianis uplebata sakhlis finansori mkhardajerit akhortsilebs. Proiecte mecenebis popularizatsia gamqopxastan debare skolebshi da finanțebuli aris, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს, მეცნიერების პოპულარიზაციის პროგრამის მიერ და ამ პროგრამის და ფინანსებისთვის კუწინარის სკოლისა დიდ მადლობას ვუხდი მეცნიერებისა და განათლების სამინისტროს მინისტრის მოადგილეს ქალბატონ ნინო მიცკევიჩს და უშუალოდ პროგრამის კოორდინატორს ქალბატონ თათია მთვარელიძეს. Პროექტის ფარგლებში ჩვენი ეროვნული სამეცნიერო ბიბლიოთეკა საქართველოს ეროვნული მუზეუმის თანამშრომლებთან თანამშრომლობის შედეგად მოივლის 10 გამყოფხასთან მდებარე სკოლას 5 გორის რაიონში და 5 უკვე ზუგდიდის რაიონში. აღნიშნული პროექტის ფარგლებში ჩვენ დავიწყეთ ასე ვთქვათ 10 სკოლაში გასვლა 23 მაისთან დავამთავრებთ მაისის ბოლოს. Მიზანი არის ამ პროექტის მეცნიერების პოპულარიზაცია დამამთავრებელი კლასებისთვის, რათა მათ ასე თუ ისე გაუადვილდეთ არჩევანის გაკეთება და რაც შეიძლება ამით ვცდილობთ რაც შეიძლება მეტი მოსწავლე მოვიზიდოთ მეცნიერებაში. Გარდა ამისა მსგავსი პროექტი ჩვენ გვქონდა ისევ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს დაფინანსებით, ამ დრო შემსრულებელი გახლდით მე და ვიმყოფებოდით ლექციები ჩავატარეთ მოსწავლეთ არასრულწლოვანთა პენიტენციურ დაწესებულებებში, სადაც ძალიან კარგი გამოხმაურება ყო ამ ლექციებმა ძალიან დაინტერესდნენ ბავშვები და საკმაოდ დიდი ინტერესი გამოიწვია აღნიშნულმა ლექციებმა. ამიტომ ვცდილობთ რომ უკვე სკოლის მოსწავლეებში და კონკრეტულ შემთხვევაში საზღვისპირა სკოლებშიც გამყოფ ხასთან მდებარე სკოლებშიც იგივე მეთოდით მოვახდინოთ ამ სამი დარგის პალინოლოგიის, არქეოლოგიის და ანთროპოლოგიის პოპულარიზაცია. ძალიან მომეწონა დღევანდელი შეხვედრა, ძალიან ინფორმაციული იყო. ყველა მომხსენებელი ძალიან საინტერესო საუბრობდა და თვითონ ინფორმაცია რომელიც მოგვაწოდეთ ასევე იყო ძალიან ინფორმაციული და საინტერესო. Ძალიან საინტერესო რაღაცებს იკვლევენ. Სწორედ ამიტომ ვფიქრობ, რომ დღეს მიღებული ინფორმაცია მომავალში გამომადგება, რადგან ვაპირებ, რომ ჩემი მომავალი პროფესია ბიოლოგიას დავუკავშირო.